გამარჯობა ბავშვებო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბაქტერიებზე და მათ როლზე ბუნებაში. ამბობენ ბაქტერიები ადამიანებისთვის საზიანოაო. როცა ჩვენ ვისაუბრებთ ბაქტერიებზე, ბევრი თქვენგანი წარმოიდგენს საშიშ მავნე ორგანიზმებს, რომლებიც სხვადასხვა დაავადებას იწვევენ. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს სულაც არაა ასე. Არსებობს 2000-ზე მეტი სახეობის ბაქტერია. აქედან ზოგიერთი მათგანი სასარგებლოა. ბაქტერიები ცოცხალი ორგანიზმებია. ისინი ისეთი პატარები არიან, რომ მათი დანახვა მხოლოდ მიკროსკოპის საშუალებითაა შესაძლებელი. ამიტომ მათ მეორენაირად მიკროორგანიზმებს უწოდებენ. ბაქტერიების ზოგიერთი სახეობა საზიანოა ჩვენი ჯანმრთელობისათვის. დიფტერიას და ფილტვების ანთებას სწორედ მავნე ბაქტერიები იწვევენ. ასეთ ბაქტერიებს ადამიანებმა ომი გამოუცხადეს. ზოგიერთი ბაქტერია, რომ არ არსებობდეს, ცხოვრება შეუძლებელი იქნებოდა. ადამიანის ნაწლავებში ცხოვრობენ სასარგებლო ბაქტერიები, რომლებიც ამუშავებენ მიღებულ საკვებს. ასევე გამოიმუშავებენ ვიტამინებს, რომლებიც აჯანსაღებენ ორგანიზმს და აძლევს მას საშუალებას გაუმკლავდეს მავნე ბაქტერიებს. ნიადაგის სავსეა სასარგებლო ბაქტერიებით. ისინი უზრუნველყოფენ ნიადაგის მომარაგებას აზოტით და ეხმარებიან მცენარეებს ზრდა განვითარებაში. სასარგებლო ბაქტერიებისგან იქმნება ყველი და ძმარი. ბაქტერიები დიდ როლს ასრულებენ საღებავების, პლასტმასების, პარფიუმერიისა და საკონდიტრო ნაწარმის დამზადებაში. ადამიანი სანამ აღმოაჩენდა ბაქტერიებს, ჯერ მათ შედეგებს ხედავდა და აკვირდებოდა. ბაქტერიები არსებობენ ყველგან. ჰაერში, წყალში, საკვებ პროდუქტებში, ჩვენს კანზე და შიგნით ორგანიზმშიც. არსებობს სამი ფორმის ბაქტერია: მრგვალი კოკები, წაგრძელებული ჯოღისებრი ბაცილები და სპირალურად დახვეული სპირილები. ბაქტერიები დედამიწაზე ყველაზე გავრცელებული ცოცხალი ორგანიზმებია. ცხოვრობენ ყველგან: პირში, ცხვირში, ცოცხალი არსებების ნაწლავებში, მკვდარ ორგანიზმებში, როგორიცაა ჩამოყრილი ფოთლები, გამხმარი მცენარეები და მკვდარი ცხოველები. ბაქტერიები ცხოვრობენ წყალში, რძეში, საკვებ პროდუქტებში. ისინი გვხვდებიან მტვერში, ნიადაგში და წყლის ნარჩენებში. ბაქტერიები საკმაოდ მგრძნობიარე არიან ტემპერატურის მიმართ. მათი უმრავლესობა კვდება მაღალ ტემპერატურაზე, თუმცა არსებობენ ისეთებიც, რომლებიც უძლებენ ამ ტემპერატურას. ყინვა შეუძლია შეანელოს მათი ზრდა, მაგრამ მათ განადგურებას ვერ ახერხებს. დიდი სარგებლობა მოაქვთ ობის ბაქტერიებს, რომლებსაც სანიტარ ბაქტერიებსაც უწოდებენ. ეს ბაქტერიები ცხოველურ და მცენარეულ ნარჩენებს მკვდარ ორგანიზმებს გადაამუშავებენ და ნეშომპალად გარდაქმნიან. რძის ბაქტერიებისგან კი მზადდება მაწონი, ხაჭო და ყველი. ადამიანის მიზანია იყოს ჯანმრთელი. მთავარი წესი ჯანმრთელობის დასაცავად არის პირადი ჰიგიენის დაცვა. პირადი ჰიგიენა ეს არის ზრუნვა შენი ორგანიზმის სისუფთავეზე. კანი ჩვენს ორგანიზმს იცავს დაავადებისგან, მაგრამ თუ მის ჰიგიენას ყურადღება არ მივაქციეთ, შეიძლება ბაქტერიები კანიდან ორგანიზმში მოხვდნენ და სხვადასხვა დაავადება გამოიწვიონ. როცა ჩვენ დაორბივართ და დავხტივართ ფრცხელა, ამ დროს კანზე წარმოიქმნება ოფლის წვეთები და
და თუ დიდი ხნის განმავლობაში არ დავიბად, ჭუჭყი ან კანზე ბაქტერიები გამრავლდებიან და კანი ვეღარ შეძლებს ორგანიზმის დაცვას. აუცილებელია ყოველ დღე პირის, ხელების, ფეხების, კისრისა და ტანის დაბანა. საპნით ტანის დაბანა კვირაში მხოლოდ 3-ჯერ ან 4-ჯერ არის რეკომენდირებული, რადგან საპნის ხშირი გამოყენება იწვევს კანის გამოშრობას. ბავშვებო, განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ ხელების სისუფთავეს. ხელით თქვენ ეხებით სხვადასხვა საგანსა და ზედაპირს, რომელზეც უამრავი ბაქტერიაა. ეს ბაქტერიები ხელიდან ხვდება პირში, შემდეგ ყელში, ბოლოს ფილტვებში ან მუცელში. ეს კი მძიმე დაავადებებს გამოიწვევს. გარდა პირადი ჰიგიენისა, თითოეულმა თქვენგანმა უნდა იზრუნოს თავისი გარემოს სისუფთავეზე. სისუფთავის შესანარჩუნებლად აუცილებელია ყოველდღიურად მტვრის აღება იატაკიდან და თარუებიდან, ავეჯისა და ნოხების გასუფთავება, მოწმენდა სველი წესით და ფანჯრების დასუფთავებაც. იმისათვის, რომ ოთახში ჰაერი ყოველთვის სუფთა იყოს, ხშირად უნდა გავანიავოთ. განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ სამზარეულოს სისუფთავეს, ნაგავი კი თავდახურულ ურნაში მოვათავსოთ. ბავშვებო, ბაქტერიების გარეშე ცხოვრება შეუძლებელია. ჩვენ მათთან ერთად ვაგრძელებთ ცხოვრებას.